ყველას გახსოვთ ალბათ 18 დეკემბერს მომხდარი ფაქტის შესახებ, რა დროსაც ჩვენ მეგობრები გიორგი არობელიძე და რატი რატიანი დაიჭირეს. როგორც მეორე დღით გაირკვა, გიორგი არობელიძეც და რატი რატიანიც და მათთან ერთად დაკავებული მესამე პირიც პოლიციის შენობაში პოლიციელებმა სცემეს. რამდენიმე პოლიციელი, რა ვიცი, დაახლოებით 1 წუთის განმავლობაში მირტყამდა. ერთხელ და მეორე რაღაცა მეორეჯერაც იყო იგივე ამბავი. ეს კაცი როგორც უკვე გითხარით, აუცი დასისხლიანებული იყო. სახელმწიფო, ესე იგი დამცველობით ფარად უდგება დამნაშავეს, რაღაც ერთვეში ათავისუფლებს. პირდაპირ ვიტყვი ახლა დემურ სტურიონს ყველელი ერთვეში გაათავისუფლეს და ჩვენ ამას შევეგუეთ. სამწუხაროდ რაღაც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიაში, აი ქართული პოლიცია ყოველთვის იყო, რა ვიცი, ადამიანების წინააღმდეგ თამამად შეიძლება ამის თქმა. აი ეს ხელის დარტყმები და ამბები მოხდა, იმიტომ რომ უბრალოდ სულას ხდება, აი ეს მივხვდი რა, ანუ ეს არ იყო რომ რაღაცა ჩვენგან გამომდინარე, რა, ფიზიკურად ვერ იქნებოდა იქნა გამომდინარე, რომ წინააღმდეგობასაც დაჭერის დროს არც ასად არ უწევდით. 15 თებერვალს დამიკავშირდნენ ბათუმის მე-6-ე განყოფილებიდან, სადაც მითხრეს, რომ მეც მადანაშაულებდნენ იმაში, რომ პოლიციას მივაყენე გარკვეული სახის შეურაცხყოფა და შევიჭერი პოლიციის შენობაში. გაკვირვებული ვიყავი ამ ძარის შემდეგ, იმიტომ რომ ეს ზარი განხორციელდა, მოქმედება მოხდა 18 დეკემბერს და ზარი განხორციელდა 15 თებერვალს, ანუ თითქმის ორი თვის თავზე. თვითონ ტონი რითიც როგორც მესაუბრებიან პოლიციელები, როგორც მესაუბრებოდნენ იმ საღამოს, როცა ვითხოვდი რომ გიორგისთვის მიესათ დარეკვის საშუალება, იყო დამცინავი, ხშირად მუქარის შემცველი, ისინი მეუბნებოდნენ რომ მათ მე არ მაქვს არანაირი უფლება რომ მოვითხოვო რამე, გადავიდნენ დაშინებაზე და იმაზე რომ ჩვენ გავჩერდეთ ბევრ ადამიანს, ვისაც მსგავსი გამოცდილება აქვს პოლიციასთან და ესეთი ადამიანი არ არის ცოტა, მათ შორის ისეთებიც არიან, ვინც ჩვენს დაგვიკავშირდნენ, მათ შორის ალბათ ისეთებიც არიან, ვინც ჩვენც ვერ დაგვიკავშირდნენ, იმიტომ რომ უბრალოდ დააშინეს ან რაიმე მსგავსი. შესაბამისად, ეს საქმე ჩვენ ვფიქრობთ, რომ პრეცედენტული შეიძლება გახდეს იმ კუთხითაც, რომ რაღაც ადამიანებმა, მოქალაქეებმა მოქალაქეები დაუპირისპირდნენ პოლიციურ რეჟიმს, ანუ გარკვეულწილად დაუპირისპირდნენ მას, თუმცა ვფიქრობ, რომ არსებული პრაქტიკები, რაც პოლიციას დღემდე აქვს, ფაქტობრივად მოქალაქეს არ უტოვებს შანსს, რომ ილაპარაკოს მომაღლა ამ თემაზე. სტაჯაროობა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მესმის იმ მოქალაქეებს, რომლებიც ამაზე მომაღლა ვერ საუბრობენ, იმიტომ რომ იმდენი უსამართლობა გვახსოვს წინამთავრობის დროსაც, ამთავრობის დროსაც და ფაქტობრივად დღეს, ანუ ამ ორი თვის განმავლობაში მივხვდი, რომ ფაქტობრივად არაფერი არ შეცვლილა ის სისტემა, რა პოლიციური რეჟიმით შექმნა იმ წინამთავრობამ, დღესაც გრძელდება. ერთადერთი რაც დაგვრჩენია ალბათ ის არის, რომ მომაღლა ვისაუბროთ და ყველას გავაგებინოთ, რომ თუ რა ხდება მე-6-ე განყოფილებაში, ალბათ სხვა განყოფილებაშიც იგივე ხდება და რა ვიცი, ვისაც არ შეუძლია იმათ ნაცვლადაც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პოლიციური სისტემა როგორც არსებობს, აღარ გაგრძელდეს ისე, როგორც იყო ადრე.